სოფლიო საფონდო ბირჟების მიმოხილვის დრო დადგა ახლა საქმიდილას ეთერში დღევანდელ რუბრიკას ნიკა მაზანაშვილი Galt Taggart-ს საბროკერო დეპარტამენტის უფროსი ანალიტიკოსი გაუძღვება და გაგვარკვევს ერთი კვირის განმავლობაში გლობალურ ბირჟებზე მცვლელებების შესახებ. ნიკა, მოგესალმებით და გისმით. დღევანდელობის მიესალმები მაყურებელს. მოდით პირველ რიგში დავიწყოთ ამერიკული ბირჟების მიმოხილვით. წინა კვირა საკმაოდ კარგი აღმოჩნდა ამერიკული ბირჟებისთვის. რამდენიმე სხვადასხვა ფაქტორმა განაპირობა ეს. პირველ რიგში კვარტალური შედეგების სეზონი აქტიურად მიდის და კომპანიები საკმაოდ კარგ შედეგებს აქვეყნებენ და ამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ. ამავდროულად მოხდა დეკემბრისთვის ინფლაციის გადახედვა და რეალურად დეკემბერში ინფლაცია მოლოდინზე მეტად შემცირდა არსებულ ჩვენებელზე მეტად შემცირდა უფრო სწორად მთლიანად 2023 წლის მეოთხე კვარტლის ინფლაცია უცვლელი დარჩა, რაც ინვესტორებისთვის ასევე პოზიტიური სიახლე აღმოჩნდა, რადგან კიდევ ერთხელ მტკიცდება ის მოლოდინები, რომ ფედერალურმა რეზერვმა შეიძლება უკვე მაისში დაიწყოს საპროცენტო განაკვეთების შემცირება. ამ ყველაფრის ფონზე უმეტესად მაინც ტექნოლოგიური კომპანიები გაიზარდა და ნასდაკის ინდექსმა დაახლოებით 2.3%-იანი ზრდა დააფიქსირა, S&P 500 ინდექსი დაახლოებით 1.4%-ით იყო გასტილი და Dow Jones-ის ინდექსი, რომელშიც უფრო ინდუსტრიული კომპანიები ხვდებიან, დიდი ზრდა არ დააფიქსირებია, დაახლოებით 0.04%-ით გაიზარდა. ცალკეულ კომპანიებზეც აუცილებლად უნდა ვისაუბროთ და დღეს მაინც ძირითადად ჩვენი განხილვისაგანი იქნება ტექნოლოგიური კომპანიები. პირველ რიგში ალბათ უნდა ვახსენოთ კომპანია პალანტირი, რომელსაც საკუთარი კვარტალური შედეგების გამოცხადება ჰქონდა წინა კვირაში და კომპანიამ ნამდვილად ძალიან კარგი შედეგები გამოაქვეყნა. თუ პალანტირს არ ვიცნობთ, შეგახსენებთ, რომ ეს არის დატა ანალიტიკის კომპანია, რომელსაც აქვს არაერთი ხელშეკრულება ამერიკის მთავრობასთანაც, სხვა მთავრობებთანაც და უკვე ბოლო კვარტალური შედეგებით ხედავთ, რომ სხვადასხვა დიდ კორპორაციებთანაც უკვე ძალიან ბევრ ხელშეკრულებას დებს. ხელოვნური ინტელექტის მოდელების განვითარების, მათი ძალიან დიდი მონაცემების ანალიტიკის მიმართულებით და კომპანიის შემოსავლები $608 მილიონამდე გაიზარდა, რაც მოლოდინზე უფრო მაღალი იყო. ამავდროულად პროგნოზებით საკმაოდ კარგი არის კომპანიასთან დაკავშირებით. ძალიან დიდი მოთხოვნა არის ხელოვნური ინტელექტის, უკვე არაერთხელ გვიხსენებია და შესაბამისად ეს პალანტირის აქციების ფაზეც საკმაოდ კარგად აისახა. წინა კვირაში შეგვიძლია დავინახოთ, როგორი ნახტომი ჰქონდა აქციების ფასს. დაახლოებით 45%-ით გაიზარდა ერთ კვირაში აქციების ფასი. თუმცა საინტერესო არის, რომ არიან ანალიტიკოსები, მაგალითად ჰუიტბუშის ანალიტიკოსი დენიელ აიუსი, რომელიც საკმაოდ ცნობილი არის ფინანსების სამყაროში, ამბობს, რომ ამ აქციას აქვს პოტენციალი ერთ წლის განმავლობაში $30-მდე წავიდეს, რაც ნიშნავს კიდე დამატებით დაახლოებით 20%-იან ზრდას. ასე თუ ისე ხელოვნური ინტელექტთან დაკავშირებული ერთ-ერთი კომპანია არის კომპანია Army, რომელიც ქმნის კომპიუტერული ჩიპების დიზაინებს. Army არის ბრიტანული კომპანია, რომელიც ბირჟებზე ნასდაკზე დაახლოებით სექტემბერში, რამდენიმე თვის წინ სექტემბერში დაილისტა და ამ კომპანიასაც ფენომენალური ზრდა აქვს ამ რამდენიმე თვის განმავლობაში, თითქმის გაორმაგდა აქციის ფასი IPO-ს შემდეგ, განსაკუთრებით წინა კვირაში, როდესაც კომპანიამ 50%-იანი ზრდა დააფიქსირა, მას შემდეგ რაც მათი შემოსავლებიც და მოგებაც მოლოდინზე უფრო მეტად იყო გასტილი. ამ შემთხვევაშიც კომპანიის მენეჯმენტი ამახვილებს ყურადღებას იმაზე, რომ ზუსტად აი ამ ხელოვნური ინტელექტის განვითარებაზე ძალიან დიდი მოთხოვნა არსებობს, ამის გამო კომპიუტერულ ჩიპებზეც მოთხოვნა საკმაოდ იზრდება, ნუ ეს ნახეთ NVIDIA-ს, AMD-ს შემთხვევაშიც. Army-ს დიზაინებს საკუთარი კომპიუტერული ჩიპების შესაქმნელად იყენებენ ისეთი კომპანიები, როგორც არის მაგალითად Amazon-ი, Microsoft-ი. ყოველთვის როდესაც ამ კომპანიების მიერ ჩიპი იქნება, ან ყიდულობენ რაღაც კომპიუტერულ ჩიპს, არს გარკვეული პატარა წილი ხდება და ზუსტად ამის გამო არის მათი შემოსავლებიც გაზრდილი და ხედავთ ასეთ ძალიან დიდ ნახტომს Army-ს აქციების ფასშიც. თუმცა მხოლოდ ხელოვნური ინტელექტის მიმართულებით არ გვაქვს სიახლეები. წინა კვირაში ასევე Disney-ს ჰქონდა ძალიან კარგი კვარტალური შედეგების გამოცხადება. კომპანიის შემოსავლები დიდად არ შეცვლილა, ანუ თითქმის იგივე იყო რაც მოლოდინები. თუმცა საინტერესო არის, რომ მათი მოგება საკმაოდ გაზრდილი იყო, დაახლოებით $2 მილიარდს მიაღწია. ეს კომპანიამ ამ მსგავს ნიშნულს მიაღწია ხარჯების შემცირებით, რადგანაც ნუ არიან ძალიან ბევრი აქტივისტი ინვესტორები, ვინც თვლიან, რომ Disney არ იმართება მომგებიანა და კომპანია შეიძლება ბევრად უფრო მომგებიანი გახდეს და კომპანიის გენერალმა დირექტორმა ბობ აიგერმა გაამახვილა ზუსტად ამაზე ყურადღება, რომ ისინი 2024 წლის ბოლომდე
კიდევ ეცდებიან თამატებითად, რომ ხარჯები დაახლოებით 7 მილიარდი დოლარით შეიმცირონ და გაზარდონ საკუთარი მომგებიანობა. ამავდროულად დისნეიმ გამოაცხადა ბევრი საინტერესო პროექტი, მაგალითად კომპანია Epic Game-თან გააფორმა ხელშეკრულება, რომელიც აწარმოებს საკმაოდ ცნობილ ვიდეო თამაშს Fortnite-ს, ასევე გამოაცხადეს ახალი სპორტის სტრიმინგის სერვისის გაშვება და მოკლედ ბევრი სიახლეები გეგმება დისნეის მხრივ და ეს აქციების ფაზეც საკმაოდ კარგად აისახა. რაც შეეხება უკვე ევროპაზეც რო ვისაუბროთ, ევროპული ინდექსებიც გაზრდილი იყო, თუმცა ისეთი დიდი ზრდა არ დაუფიქსირებიათ როგორც ამერიკულ ინდექსებს. მაგალითად სტოქს 600 ინდექსი, რომელიც ევროპის 600 ყველაზე დიდ კომპანიას მოიცავს, წინა კვირის განმავლობაში დაახლოებით 0.2%-ით გაიზარდა. კვირის განმავლობაში ევროპულმა კომპანიებმა საკმაოდ კარგი კვარტალური შედეგები გამოაქვეყნეს და ინდექსი იზრდებოდა, თუმცა ევროპის ცენტრალური ბანკის წარმომადგენლებმა, საკმაოდ მაღალი თანამდებობის პირებმა წინა კვირაში, მაგალითად თავარმა ეკონომისტმა ვაშინგტონში გააკეთა განცხადება იმის შესახებ, რომ დიდი ალბათობით ევროპის ცენტრალური ბანკიც არ დაიწყებს საპროცენტო განაკვეთების ისე სწრაფად შემცირებას, როგორც რასაც ბირჟა ელოდება. არსებობდა აქამდე მოლოდინი, რომ ევროპის ცენტრალური ბანკი საპროცენტო განაკვეთების შემცირებას აპრილში დაიწყებდა, თუმცა სხვადასხვა თანამდებობის პირების განცხადებით დიდი ალბათობით ეს საპროცენტო განაკვეთების შემცირება ივნისამდე არ დაიწყება და ისინი ამას რამდენიმე სხვადასხვა ფაქტორით ხსნიან, მაგალითად ის, რომ ინფლაციის რისკი ჯერ ისევ არსებობს, წითელ ზღვაში მიმდინარე ასე ვთქვათ შეფერხებები სოფლიოს ლოჯისტიკური ჯაჭვებისთვის ასევე საკმაოდ დიდ პრობლემას უქმნის ევროპულ ქვეყნებს და შესაბამისად არ არის მოსალოდნელი, რომ საპროცენტო განაკვეთების შემცირება ივნისამდე დაიწყება. იაპონიასაც საკმაოდ კარგი კვირა ჰქონდა, იაპონურმა ინდექსებმაც ძალიან კარგი ზრდა დააფიქსირეს, ნიკეი 225 ინდექსი დაახლოებით 2%-ით გაიზარდა. იაპონიის შემთხვევაში ალბათ ინვესტორების ოპტიმიზტურ განწყობას ზეგავლენას ახდენს ამერიკული და ევროპული ბირჟებიცაც, თუმცა აქაც უნდა აღნიშნოთ ის, რომ ჯერ ისევ არაპირებს იაპონიის ცენტრალური ბანკი საპროცენტო განაკვეთების გაზრდის დაწყებას. წინა კვირაში დეკემბრის ანაზღაურების სტატისტიკა გამოვიდა იაპონიაში და მომსახურე პერსონალის ანაზღაურება არ იყო ისე ძლიერად გაზრდილი, რაც მოლოდინი არსებობდა. ნომინალურად ხელფასები მხოლოდ 1%-ით გაიზარდა, ინფლაციის გათვალისწინებით ეს ნეგატიური ციფრი იყო და შესაბამისად იაპონიის ცენტრალურ ბანკს სურს, რომ გრძელ ვადაში ხელფასების უფრო დიდ ზრდას მიაღწიოს, რომ ინფლაცია 2%-ს მაღლა შენარჩუნდეს. ამიტომ ალბათ ჯერჯერობით ისევ არ დაიწყებენ საპროცენტო განაკვეთების დას, რადგანაც თავისი გეგმებისთვის არ მიუღწევიათ. და ბოლოს ჩინეთზეც ორი სიტყვით რომ ახსენოთ, ჩინეთისთვის ჩინური ბირჟებისთვის წინა კვირა შემოკლებული იყო, პარასკევს ბირჟები დაიხურა და დღესასწაულების პერიოდი იქნება 19 თებერვალამდე, ანუ ეს კვირა ბირჟები არ გაიღება. თუმცა მიუხედავად ამისა, წინა კვირაში ჩინურმა ინდექსებმა საკმაოდ კარგი ზრდა დააფიქსირეს. შანხაის ინდექსი დაახლოებით 5%-ით გაიზარდა, CSI 300 ინდექსი დაახლოებით 6%-ით. ნუ ამგვარი დიდი ზრდა წინა კვირაში პირველ რიგში შეიძლება იმითაც აიხსნას, რომ წინა კვირაში ინდექსებს საკმაოდ დიდი ვარნა ჰქონდა და ასე ვთქვათ კორექცია მოხდა ზევით ამ ინდექსების. ამავდროულად ინვესტორებს აქვთ იმისი მოლოდინი, რომ ჩინეთის მთავრობა გააგრძელებს ბირჟების დახმარებას, ნუ არაერთი სხვადასხვა პროგრამა უკვე გამოაცხადეს, თუმცა ჯერ ისევ არსებობს მოლოდინები, რომ შეიძლება რეფინანსირების განაკვეთი შემცირდეს, დამატებით თანხები ჩაესხეს ეკონომიკაში, განსაკუთრებით ბირჟების მიმართულებაში და ზუსტად ამ პოზიტიური მოლოდინების გამო ვიხილეთ ჩინური ინდექსების დაც. და ბოლოს რო ახსენოთ უკვე მიმდინარე კვირაც და რა მოლოდინები არსებობს ამ კვირაში, პირველ რიგში უნდა აღნიშნოთ, რომ ამერიკულ ბირჟებზე ინვესტორები ყველაზე მეტად დააკვირდებიან, რა თქმა უნდა, CPI მაჩვენებელს, ანუ ინფლაციის მაჩვენებელს, რომელიც დღეს გამოქვეყნდება. ამერიკაში ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რადგანაც ფედერალური რეზერვი ზუსტად ინფლაციას აკვირდება, როდესაც საპროცენტო განაკვეთების ცვლილებაზე იღებს გადაწყვეტილებებს და კორპორატიული
პრეზენტაციების კუთხითაც საკმაოდ საინტერესო კვირა იქნება. საკუთარ კვარტალურ შედეგებს დღეს მაგალითად გამოაქვეყნებენ ისეთი კომპანიები, როგორიც არის Coca-Cola, Shopify, Airbnb, ასევე კომპანია Upstart Holdings-ი. ოთხ შაბათს იქნებიან კომპანია Cisco და Sony. ხუთ შაბათს საკუთარ კვარტალურ შედეგებს გამოაქვეყნებს კომპანია Applied Materials, რომელიც ასევე კომპიუტერული ჩიპების და ტექნიკის მიმართულებით მუშაობს. და ხუთ შაბათს ასევე იქნება კომპანია Coinbase-ის კვარტალური შედეგები. განსაკუთრებით საინტერესო იქნება იმის ფონზე, რომ ბოლო რამდენიმე დღეა კრიპტოვალუტების ფასი საკმაოდ სწრაფად იზრდება. მადლობა ნიკა, ტრადიციულად საინტერესო მიმოხილვისათვის და დაველოდოთ მიმდინარე კვირის სიახლეებსაც გლობალური კომპანიებისგან. ნიკა მაზანაშვილი, Galt Taggart-ის საბროკერო დეპარტამენტის უფროსი ანალიტიკოსი იყო ჩვენთან ერთად.